ამეთა თორდა დაუწყე იანვარი ხო ვიდრეში თელცარიელი დაუწყე დაინახა რომ ქარგუკი საუბრობდა გაკურებულა გოგონამ გაიფიქრა ესე გადადიან გამხელა თომში წახვალ შეფიჭხის მოზარდა მაგე ნახე როგორ კარგი წამოწყება, მივესალმები ბაღებაღების გაერთიანებას, რომელმაც ქალაქის იუბილოსთან დაკავშირებით მთელი წლის მანძილზე დაგეგმა და ხორციელდება ყველა ბაღში და ჩართული არიან საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლები და მუნიციპალიტეტი ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ამ კუთხით. დღეს მე მომეცა საშუალება, მეჩვენებდით ბაღში, მოსულიყავი და ბავშვებისთვის წამიკითხე ზღაპარ. წლევანდელი წელი ჩვენი ქალაქისათვის არის საიუბილეო წელი. სწორედ ამის აღსანიშნავად, ჩვენი ქალაქის იუბილის აღსანიშნავად, ბაღაბაღების გაერთიანებამ დაგეგმა პროექტი მკითხველი დედა, მკითხველი ოჯახი, მკითხველი ქალაქი. და სწორედ ახლა დღეს დაიწყო მკითხველი ქალაქის ნაწილი პროექტში. ყველას ვთხოვთ, ჩვენმა მუნიციპალიტეტმა დაიწყო ეს ნაწილი ამ პროექტისა. ბატონ ირაკლი იყო სტუმრად მე-17 ფილიალში, გავხსენით ეს ნაწილი ამ პროექტის და ყველას ვთხოვ, რომ ჩაერთოს ამ პროექტში.